საქართველოს პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების ტექნოლოგიური უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. შეხვედრისას მიხეილ სააკაშვილმა ქვეყანაში ტექნოლოგიური დარგის განვითარებაზე და ამ კუთხით გატარებულ რეფორმებზე ისაუბრა. შეხვედრისას პრეზიდენტმა ყურადღება გაამახვილა ბათუმში მშენებარე ტექნოლოგიურ უნივერსიტეტზე. მიხეილ სააკაშვილმა სტუდენტებს უმაღლესი სასწავლებლის მაკეტი აჩვენა. ქვეყნის პირველმა პირმა საუბრისას აღნიშნა, რომ ტექნიკური დარგის მიმართ ახალგაზრდების დაინტერესება გაზრდილია და მომავალი წლიდან რამდენიმე ათეული ტექნიკური სასწავლებელი გაიხნება. ისევე განმარტებით ამჟამად ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი უნივერსიტეტის ტექნოლოგიურ ფაკულტეტებთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს, რომ გაკეთდეს კონსორციუმი ამერიკული უნივერსიტეტების, რომლებიც მუდმივად ჩამოიყვანენ პროფესორების საქართველოში და ასევე მოხდება სტუდენტების გაცვლა. ჩვენი ამოცანაა, რომ საქართველოს დაბრუნოთ მასობრივად ტექნოლოგიურ. ახლა საქართველოს აქტიური ეკონომიკური და ჩვენ დაგვაქვს შენობების ხარჯზე, სოფლის მეურნეობის ხარჯზე, ტურიზმის ხარჯზე. სელვადიანად შევქვაბულოთ ტექნოლოგიები არის მთავარი რაღაც. სელვადიანად ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე უნდა ვიფიქროთ აი პატარა ბავშვებიდან დაწყებული და დამთავრებული უბრალოდ ყველაფერი უნივერსიტეტებში არის. ჩვენ ხუთი წლის ბავშვებს ვაძლევთ ყველას ეპოქებს. ახლა ჩვენ ძლიერად ჩვენი გამოცდების სისტემას ყველაში უნივერსიტეტში ისაც გაანდიდი რეფორმა ყველაზე ყველაზე რომლის თანახმადაც ტექნოტექნიკური საგნების ყველაში ქართველი დაამნიშნოვანი უკვე ბოლოსებს შემმართველები გავხდათ გაზომი გამდენი ნაბიჯი. ჩვენ ვკვლი ტექნიკური სკოლების რამდენიმე ათეულ ტექნიკურ სკოლას ჩვენ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით ჩვენ ვახარისებთ ახალგაზრდებს ჩააბარო ტექნოლოგიები, ჩააბარო საინჟინრო დარგებზე, ჩააბარო იმ დარგებზე, რომელიც ქმნის ინოვაციას, რომელიც ქმნის რომელიც ახალი შემცირებას შექმნას მსოფლიოს საზოგადოებრივ ქვეყნებისთვის. ნათელი მაგალითი ის რომ ჩვენ პროგრესულ კარის ის რომ ბოლო წელიწადში ფაქტობრივი და ფინანსური საქმეები დიდწასული სამხედრო წარმოება და არამხოლოდ შედავის ბიზნეს მიმდინარეობის ბიზნეს შედეგების გამოშვება სამოქალაქო მიმდინარეობის ამ სამხედრო წარმოების ფონზე. და ჩვენ გვაქვს ასევე ჩვენ უშოთ ჩვენ ვაშენებს და სექტემბერში ქვეყნება ახალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ბათუმში. ის რაც ამას უყურებს ჩვენ ჩავიდეთ პირეთში, ეს არის დაახლოებით 200 მეტრის სიმაღლის შენობა, ყველაზე მაღალი შენობა კავკასიაში საქართველოს მიერ უნივერსიტეტი. თვითონ ძირითად კორპუსში არის ჩამოშვილ პროფესორებს სასტუმრო, იქ ადმინისტრაცია, მაგრამ ქვემოთ არის ძირითადი აუდიტორიები, გაშვილ ტერიტორიაზე ლაბორატორიები, კემპუსი, ყველაზე საინტერესო ადგილი შავეთის პირეთში. ზემოთ თავის პატარა ატრაქციონი სადაც რაღაც ეროვნულ განსაკუთრებულ ელემენტებს შეიძლება სამყაროს და ეს უნივერსიტეტი იქნება ის უნივერსიტეტი, რომელშიც ჩვენ ძალიან ბევრ მუშაობს ინსტიტუტ ტექნოლოგიურ განვითარებას. მე ვარაუდობ, რომ სადღაც საბოლოო ჯამში რამდენიმე ათეული მილიონი დოლარი შეიძლება ამერიკის სამართალდან იმისათვის, რომ ამ უნივერსიტეტმა შეძლოს რამდენიმე წელიწადში მსოფლიოს ყველაზე მაღალი კლასის სპეციალისტების გამოშვება. ჩვენ ახლა საბოლოო მოლაპარაკებებში ვარ UCLA-ს და ლოს-ანჯელესის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს, ტექნოლოგიურ კალიფორნიის უნივერსიტეტს, ტექნოლოგიურ ფაკულტეტთან, დამდეგის უნივერსიტეტთან, რომ გავაკეთოთ კონსორციუმი ამერიკული უნივერსიტეტების, რომელიც მუდმივად ჩამოყალიბდა პროფესორებს, ჩამოყალიბდა ჩვენი საუკეთესო პროფესორების ქვედიდან და შემდგომ აღმართულებით სიტუაციის ზედა ქვედა. ძალიან ბევრი ქართველი ახალგაზრდა ძალიან ბევრადაც ძალიან გადაეჭა. ამას ნაცვლად ჩვენ უნივერსიტეტში რამდენიმე შენო გაუმეორებელი რამდენად გადაეჭა ადამიანი ისაც, რომ რაღაც რეალური აქვს ცხოვრებაში, რაღაც რეალური აქვს, რაღაც რეალური შექმნა. და ეს უნივერსიტეტი იქნება ამის ჩემთვის პირადად ერთ-ერთი მთავარი რაღაცა, რასაც ჩვენ თავი აღშენებს და შექმნის და გადაწყდა შემოქმედებს ეს იქნება ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და სიათო ტექნოლოგიების სწავლა საწარმო ინდუსტრიული ტექნოლოგიური ბაზა შექმნა ჩვენი ქვეყნისა და რეგიონის. ჩვენ ვიდეო საქართველოს გასწეს ასევე ტექნოლოგიური ხალხი. ამიტომ ჩვენ ვიდეო რომ ძალიან ბევრი უნივერსიტეტი ჩვენ ქვეყნის მიმოსვლა, მიმოკაცვა, ჩვენ ჩამოდიოდეს ბენჩერთან, სტაჟირებზე, სტუდენტთასვლაზე, პროფესორებს ჩამოდიოდეს, ჩვენი პერიოდები კი და შემდეგ ერთად მიიღეს საერთო პროდუქტებს, ერთად შეხვდა ტექნიკურ პარკი, ერთად შეხვდა ლაბორატორიები, ერთად შეხვდა ძალიან ბევრი საკითხი, რაც შეიძლება საბოლოო დროში გამოაწვეს არაფერი შეხვედრა სამეცნიერო.